გაუმარჯოს. გასვლას ვაპირებთ უკვე. მე მზად ვარ. რიტამ მასწავლა ხრიკი ლაინერის წასმის. ხო და პირველად ცხოვრებაში ლაინერი ისე წავისვი, რომ პანდას არ დავემგვანი. დიდად არ წამისვია ბევრი, მაგრამ აი ერთი ხელის მოსმით. ეხა დიდი ის არ გავაკეთე, მაგრამ მანახა როგორც უნდა წამესვა. ძალიან ადვილი ყოფილა. ამიტომ სხვათა შორის პროფესიონალი რო გეტყვის, ესე აი ის ადევ ნახე. ყვითელია, დავადე რო ჩრდილიცა ჰქონდე და თუ გაწვინა აი ეს გვერდზე რო ფიცარია, ეგეც მიუდე. აი ეს. ჰა. ოფში წყალი მეკაცრება ჩავიდე. აი სანამ ბარბარე. ბარბარე აქ ხარ? ბარბარე. დაბლა არის. დაბლა? ხო, აი რომ მოვა ვეტყვი. აუზში ჩახვალ მაქსიმუმ მომხედე ნახევარი საათი. მაქსიმუმ. ოღონდ ბარბარე რო გეტყვის. თან დავრეკავ ყურადღებით იყავი ტელეფონთან. ნახე რა განახოთ. სანამ გამოსვლები არიან და სანამ მოვლენ განახებთ. რამდენად დაინახავთ არ ვიცი. ეს არის ტუჩები. ცხვირი და თვალები. ეს ნიკაპი. წინა მხრიდან არის გადაღებული? არა შვილო, უკნიდან და ჩანს. ტუჩები, ცხვირი, თვალები მეთქი. ხო უთხარ და წინა მხრიდან არისო. არა, აი ქვემოდან გადაიღეს და გამოჩნდა. რა გაიპოზა შინ? ქშა აქედან წადი, წადი. დიდად არ ჩანს აქ იმდენად, მაგრამ შევეცდები რომ განახოთ. ბაძაჭუნა. აი ცხვირი. ეს არის ცხვირი. ტუჩები, ცხვირი, აქეთ თვალი ჩრდილში და აქ ჭიპლარი აქვს, თორე უფრო უკეთეს სურათს გადავიღებთ. ანუ ტუჩი და ცხვირები, ცხვირი ჩანს ძირითადად ნახეთ. ძალიან, ძალიან დიდი ტუჩები აქვს. ძალიან, ძალიან, ძალიან. მოვიდა პასუხები. ხო გითხარით, მე მგონი წეღან, არ ვიცი წეღანდელ ვიდეოში და ყველაფერია იდეალურ. ეგრეა ყველაფერი, არაფერი არ დამინიშნა. სადღაც ამ თვეში თუ იმ თვეში, იმ თვეში ხა ამ თვეში რაღაც წავალ, ანუ თვეში ორჯერ მიწევს უკვე. კიდე ეს კონსულტაცია და რამე რომეები. ჩავიცვი შავი კაბა შოპ მარინასი. აი ეს ბანკეტზე რომ ეცვა. ო, ძალიან კომფორტული კაბა, აი ძალიან. და ეს. ხო და ახლა ველოდებით მანქანას მოვა და გავიქცევით. არაფერი არ გავიკეთე საყურე. ცოტა ჩამოვისწორე თმები, რომ ცოტა ისე მქონდეს მეთქი თორე. წეღან ხო ნახეთ როგორ არ მქონდა გიჟ ქალასავით. სარეცხიც ავკრიფე, ყველაფერი გავამზადე, თუ გაწვიმდება, არაფერი არ გამიფუჭდება, არაფერი არ დამისველდება და სახლში დარჩენილი ხალხი ბიძინაც იქნება. აჰა. მოკლედ ესე რა. ზედა არაფერი არ მიმაქვს, რა ვიცი კახეთში რა უნდა შემცირდეს მაგისთან. და მანიკური დავიმატე. შორე ნამათქო რა არისო მანიკური ეგეც რა უბედურობაო წაისვიო და არა შორე დავიმატე. ჯერ ის რომ ხო ეკონომიაა გენაცვალე. ნახე როგორ კარგად ამაგ ეტყობა ეხლა რომ ის ალაგ-ალაგ მშვიდობაში უსვია არ ეტყობა. ხო და ნერვები თუ არ მოგიშალე ხოლმე ისე ხო? ყურადღებას ვერ გატანინებ სხვა რაღაცაზე ნერვების მუშლის გარდა. ვაი დედა, ხო, ინტერნეტი უნდა ჩავედო. ეს ჩანთამი მაქვს. ჩემი ყოველდღიური ჩანთა რა ვიღე ძალიან მაგრა ვხმარობ. ზია ეს ჩანთა ხო გეცნობა? ჩემი მარჯვენა ხელია. უი, დატენილა. პოვერბანკი მიმაქვს და სატენიც მიმაქვს. ეხლა მინდა რომ ჩავრთა ინტერნეტი გზაში რომ გაერთოს ადამიანი. კომენტარები ვნახო, რამე ვნახო, ისა ვნახო. იცი? უკვე დრო არის ამ ტელეფონიდან მაგ ტელეფონში გადავიტანო კარტა და ყველაფერი. იმიტომ რომ გაშტერების ფუნქცია ისევ ჩართული აქვს ამას. ჰა, აბა? არა, ჯერ უნდა მენახა ანგარიში რამდენი მაქვს. კლავიატურა. ფიფკი 100 დიეზი. ორი ლარი უნდა ინტერნეტს. ნახოთ. ვაიმე 0.0 ლარიო რა მაგარი ხარ გენაცვალე. გაგუქნება. შევიდეთ ახლა. ეხლა მივდივარ კახეთში, კერძოდ მუკუზანში. ხო. არ ყოფილვარ არასოდეს მანდ. ნუ კახეთში ხშირად ვყოფილვარ, მაგრამ კონკრეტულად მანდ არ ყოფილვარ. ტრიალებს, უი, პაროლი არასწორიაო, რა იო? აქამდე ვერ მითხრა რომ გელოდებოდი შენ კაი ადამიანი. ერთი სული მაქვს ბანკეტის ის მოვიდეს რა. კადრები. აი ისე ძალიან ველოდები, ისე ძალიან რომ რაღაც. გუშინ ის ავტვირთე პატარა კადრები ავტვირთე Facebook-ზე. ბანკეტის ერთი სიმღერის ფონზე და აი ძალიან ემოციურია და წარმოიდგინეთ ის რომ მოვა როგორი იქნება მერე. როგორ არის ისა ინტერნეტი? ფიფქი 019 დიეზი yes. სტატუსი ულიმიტო ინტერნეტი 24 საათიანი. გავგზავნოთ ერთდღიანი. ოღონდ ხვალ ამ დრომდე თუ არ გავთიშე, ავტომატურად ჩაირთვება და ბევრჯერ ჩამრთვია მასე და როგორ მეძანება ხოლმე, რომ უაზროდ მიაქვს 2 ლარი. გავიგეთ, მოვიდა, ჩართულია ასე, რომ კონტაქტში ვიქნებით თქვენთან. საჭმელი გავამზადე. ნინო, კევი ხო არ გაქვს? არა. ლაშას ექნება შენახული კაცი. ხო ისა თათებზე ანა შენ დამიწერე ხო ისა არ მიხმარიაო. დიდად არც მე არ მიხმარია სხვათა შორის ნინოზე უფრო ვიხმარე, რომ სახე არ დაეკაწრა. ხო და მაგდენი არ მინდოდა, უბრალოდ მეთქი ერთ სამ ორ სამ ცალს ვიყიდი და აქ რო ნახე ბაზრობაზე უხეშები იყო რა და თემუზე რო შემხვდა, უბრალოდ რაოდენობრივად ბევრი იყო რა და რავი ესე ჩავაკონწიალე, ძვირც არ აღიბდა და იმათზე არ მიხმარია, იმიტომ რომ შეხვეულები მყავდნენ. ნინოზე უფრო ვიხმარე, ოღონდ ცოტა ხნით რა და ალბათ მასე ვიხმარ აქა-იქა მაგასაც. მაგდენი არ მინდოდა, უბრალოდ მაგაზე ცოტა რაოდენობრივად არ იყო. ხო თორე. ზაფხულის ვიცოდუარი პატარა თათოებზე დასთხება. უნდა წავიდეთ ალბათ ამ კვირაში, ან იმ კვირაში ბაზრობაზე. წვრილმან-მსხვილმანები ვიყიდო, რაც დამრჩა. პლუს ბარბარე ამე კიდე რაღაცეების ყიდვა მინდაო და ფული აქ და აწვალებს, ფული აწვალებს, რომ სადღაცას მიაფლანგოს. ძალიან ჩახუთული ამინდი და მზეა და ეგეთი რაღაცა არის. არ არის მზე, მაგრამ ჰაერი არ არის. ჟანგბადი არ არის და სიგრილი არ არის. აი ძემდა რომ დაგაფარონ რაღაცა, აი ეგეთი სიტუაცია არის. ამოვიდა ბარბარე. ბარბარეს უნდა ჩავაბარო ეს ეხლა. ანუ რა მხრივ? სხვებიც კი არიან, მაგრამ სადღაცას რომ მივდივარ ხოლმე, ძალიან ეტაკება ხოლმე ეს ბარბარეს. მერე როგორც კატაძაღლი იგი არიან. მაკარონია მწვანელობიუა, მაკარონი ეხლა გავაკეთე, ხო და შეგიძლია მიირთო. ხო და თუ ეს ბნედ არ დავეცი ხოლმე, ესე არ გამოდის. რო იცის რომ რომ მოვალ მოეკითხება. ამიტომ ბარბარესაც უნდა ეხლა აუზში უნდა ჩასვლა. მე კი მივეცი კურთხევა რომ ჩახვალ მეთქი ცოტა ხნით. მაგრამ ისა ბარბარეც უნდა გავაფრთხილო რომ. მე ვუთხალი. შევღონდი. წავალ დაბლა ჩავალ ცოტა ხანი და იქ დავჯდები. მანამდე იქნებ ვიდეოც აიტვირთოს. აბა თქვენ იცით, აბა ხედა, აბა ხო? ჩავდე სალფეტკი და ჩავდე ტელეფონი. ხო და წავედი ახლა. აჰა. აბა დროებით. ხალხო ნუ გაჩიმა.